Gazurebuli საწვავი, gazurebuli პური, gazurebuli ბოსტნეული შაქარი, ფქვილი, ზეთი, gazurebuli ცხოვრება და დაბალი ხელფასები. Დღეს არსებობა იმაზე გაცილებით ძვირი ღირს, ვიდრე ეს ერთი ან ორი წლის წინ იყო. Ეკონომიკურმა კრიზისმა ხალხის პროტესტი გამოიწვია და საქართველოს აქციების ტალღა მოიწვა. Რაზე მიგვანიშნებს საქართველოში აქციების უწყვეტი ჯაჭვი, დროების ჟურნალისტი ანი არველაძე მოგვითხრობს. Ძალიან უმძიმესი საქმეა. შესაბამისად, ნაზღაურებას ვითხოვ. იძულებული იყო რომ დათანხმებული. მეზე გახორციელდება დევნა. ეს ხვალ ზეკი ძახიან. Ზენ შეიძლება 400 გაჯერდეს და მომები არა. Თუ პასუხის მგებლობაში ვარ რა. ხდება სიკვდილი. არა, დაფასებას მიწოს ვირაფორმა. ყველაფერმა მოიმატა. გარდა ხელფასების. Შეიძლება თქვენ აქ ნაჩვენები არც ერთი პროტესტის მონაწილე არ ხართ, მაგრამ ამამბებზე სულ ერთი წამით რომ დაფიქსეთ და თქვენ თავს კითხოთ. Რატომ აპროტესტებს ხალხი ამ ყველაფერს სწორედ ახლა? Სინამდვილეში რა დგას მათ მიერ მოთხოვნილი ხელფასების გაზრდის უკან? Კითხოთ ხელფასის 30%-ით მომატებას. იმიტომ რომ დოლარი გაიზარდა და მაშინდელი რაც იყო ის 28 ლარი იყო თუ 30 ლარი იყო, ასე თუ ისე კმაროდა ხალხი. ეხლა ერთი დღის ხელფასით 1.5 ლიტრიანზეც ვეღარ ყიდულობს მოსახლეობა. Და თუ ამ კითხვებზე პასუხს სიუჟეტის ბოლომდე თქვენ თვითონ ვაიპოვით, აღმოაჩენთ რომ ეს ადამიანები თქვენს ნაცვლადაც საუბრობენ და ეს ამბები პირადად თქვენს გეხებათ. Და თუ მაინც განმარტებაა საჭირო, მოვლენებს თანმიმდევრულად მიიღეთ. Არსებული ეპიდემიოლოგიური სიტუაცია და მივიღეთ შემდეგი გადაწყვეტილება. დღეს 200 კაცია გაჩერებული და ზენ შეიძლება 400 გაჩერდეს და შეიძლება სულ გაჩერდეს. Ჩვენმა სახელმწიფომ ბოლო ორი წლის განმავლობაში იმდენი საგარეო ვალი აიღო, რომ ყველა აქციის მონაწილემ ერთად რომ იმუშაოს მომავალი 20 ან თუნდაც 50 წელი, შეიძლება ამდენი ფული მაინც ვერ შეგროვდეს. 20 და 50 წელი არც ამ ადამიანებს აქვთ იმისთვის, რომ ლოდინში გაატარონ. მათ დღეს ჭირდებათ სახელმწიფოს გვერდში დგომა. გვერდში დგომა კი არა, უბრალოდ ამ სახელმწიფოში არსებობა. ქვეყანაში ყველაფერი გაძვირდა და ალბათ თქვენ შეამჩნევდით, რომ დღეს სასურსათო მაღაზიაში ერთი შესვლა იმაზე ძვირი გიჯდებათ, ვიდრე ეს ადრე იყო. Ახლო წარსულში. შესაბამისად, ახლა იმაზე მეტი თვიური ანაზღაურებაა საჭირო, ვიდრე ეს ადრე იყო. Თუმცა, თუ ჩვენი ქვეყანა ბალებითაა ამოვსებული და ეკონომიკურად ერთ დიდ ხიშთზე ზის, მაშინ როგორ უნდა გაიზარდოს რიგითი ადამიანების ხელფასები? Ნება ყველაფერმა მოიმატა. Გარდა ხელფასების. Ცხოვრება კარგად ხედავთ, როგორ პანდემიასთან დაკავშირებით კი ვაბრალებთ პანდემიას და მაგრამ გაძვირდა ცხოვრება, ხო? პანდემიამ რომ მთელი დედამიწა თავდაყირა დააყენა, ეს არ ახალია. ისიც არ არის ახალი ამბავი, რომ თითქმის ყველა ქვეყნის ეკონომიკა შემცირდა. Თუმცა თუ პანდემიამ კარგსა და ცუდს შორის არჩევანი არ დაგვიტოვა, უარეს და კიდევ უფრო უარეს შორის ხომ მაინც შეიძლებოდა არჩევანის გაკეთება და ცოტათი უარესის არჩევა. აი ისეთი, სადაც პროდუქტები კი გაძვირდებოდა, მაგრამ ადამიანებს მშიერი ყოფნა არ მოუწევდათ. ან თუნდაც ისე, რომ სამსახურებს ხალხი დაკარგავდა, მაგრამ სახელმწიფო მაინც დაუდგებოდა გვერდით და ბედისანაბარად მაინც არ დატოვებდა. ბიზნესის ხარჯზე შეეცდებოდა სახელმწიფო ამ კრიზისის გადაგორებას, მაგრამ არც იმდენად ბევრს წაიღებდა ამ ბიზნესიდან, რომ თავის მოქალაქეები უშემოსავლოდ დაეტოვებინა. Აქციების ტალღა, რომელიც ჯერ კიდევ გასულ წელს დაიწყო, ჯაჭვური რეაქცია იმ პროცესის, რომელსაც თამამად შეგვიძლია ვუწოდოთ სახელმწიფოს არასწორი მენეჯმენტი. მილიარდობით საგარეო ვალი, გაურკვეველი მიმართულებით მიმართული სახელმწიფო ბიუჯეტი, დაზარალებული ბიზნეს სექტორი, გაძვირებული პროდუქტი და საწვავი, გაუფასურებული ლარი. როცა საქმე გადარჩენას ეხება, ჩვენ ამ მასშტაბურ პრობლემებზე არ ვფიქრობთ. ამ დროს ჩვენ მხოლოდ ის გვინდა, რომ ამ შემოთავაზებულ რეალობაში, რომელიც გარდაუვალი და ერთადერთი სუბსტანცია გვგონია, გადავრჩეთ. გადარჩენისთვის საჭირო გარემოს კი ჩვენზე ზემდგომ თანამდებობის პირებს ვთხოვთ, რომლებიც თავის მხრივ გადარჩენას კიდევ უფრო ზევით მყოფ ადამიანებს სთხოვენ. როგორ მოქმედებს ეს ჯაჭვური პრინციპი?
Randomi medicinist, pilesci maștaburi s-a protestat acția ce a tares compania Glovo Curierema. Espaneci companii centralurma opisma pandemii izgamu curierep s-a nazgaureba și umcira. Dat stau istava da isa xasa cartoloșit. Tumza am șemcirebaz aseti maștaburi acția am xolot sa cartoloși mocuaradgan. Ყველა ფრის ფასი იზრდება და გარდა ამისა იზრდება ბენზინის ფასიც ყოველდღურად რაზეც უშუალოდ დამოკიდებულები ვართ რაღაც 5% ალბათ კურიერების ვინც ველოსიპედით მუშაობს შეიძლება მაგდენიც არ იყოს და კურიერების დიდი ნაწილი დამოკიდებულია ბენზინს და შესაბამისად ბენზინის ფასის ზრდა თან რაღაც კვირაში ორჯერ მინიმუმ ბენზინის ფასი იმატებს მინიმუმ 5 თეთრით და შესაბამისად 10 ლარიც კი და ის 10% შეიძლება რაღაც იყოს ჩვენ Albat sva kveqnebshi benzinis gazureba asemzaprad araghikves, an saertodats argazurebula. Tumtsa sakartveloshi ukidurasat gazurebulma benzinma saprotesto aktsia gamoitsvia. Atlars ro khargevdi ekhla khargev titkmis 20 lar. Khalakshi ro mevloa 100 km 20 lar mitdeboda ekhla mitdeba 25-30 lar. 26 aprils Rustavis Azotis tanamshomlebma saprotesto aktsia gamartes. Shesadzloa mat khelpasebis momadeba mankanashi benzinis chasasxmalat arsurt, magram ჩვენი მოთხოვნა არის საშუალო ხელფასის, რომელიც არის მიღებულ წარმებში იმის 50% მატება. Analogiuri მოთხოვნა ჰქონდათ ოზურგეთის ფქვილის ქარხნის თანამშრომლებსაც. Ასევე ხელფასის მომატებას და უკეთეს სამუშაო პირობებს ითხოვდნენ კომპანია ნაბეღლავის თანამშრომლები, რომლებმაც პროტესტის ნიშნად მუშაობა შეწყვიტეს. Დაახლოებით ერთი კვირაა გაფიცულები არიან კომპანია ბორჯომის თანამშრომლებიც. Ხელფასების მომატებას ვითხოვთ და შრომითი კოდექსის გაუმჯობესებას ვითხოვთ რა. სამუშაოს რო დაიწყებ სიტყვაზე ვიძახ დილის 10 საათზე დასასრული ქონდეს. Მიმდინარე აქციაბამდე საპროტესტო აქცია იყო ტყიბულსა და ჭიათურაში. ჭიათურელი მაღარუელები ხელფასების მომატებას ითხოვდნენ და მომატეს კიდეც, დაახლოებით 200 ლარით. თუმცა ამ მომატებულ ხელფას მაღარუელები ასიაფასებენ. Ეს უფრო სოციალური დახმარებაა, ვიდრე ხელფასი რეალურად თუ შევაფასებთ. Იმ გაწეულ მუშაობას, რაშიც მუშაობენ მაღაროელები, გარე ობიექტების დასაქმებულები, ეს უფრო სოციალური დახმარებაა, ვიდრე ხელფასი. Როგორც ჭიათურაში გვითხრეს, მაღაროელები ლაპარაკს თავს არიდებენ. Ამბობენ, რომ მერე პრობლემები შეგვექნებაო. Თუმცა გავარკვიეთ, რომ მაღაროელის ყველაზე მაღალი ხელფასი დაახლოებით 1500 ლარია და ისიც ძალიან ცოტას აქვს. Ივაწყებით ბოლომდე და გავიტანთ ბოლომდე. აი სიკვდილიდან გამარჯვება. აი ეს არის ჩვენი დევიზი. ქვეყანაში ხელფასების მომატების გამო გამართული აქციების პარალელურად ადამიანები უსახლკაროდ დარჩენასაც აპროტესტებენ. ჭიათურაში უკვე სამთვეზე მეტია ადგილობრივები დანგრეული სახლების კომპენსაციას ითხოვენ. Მათ პროტესტის უკიდურეს ფორმას მიმართეს და რამდენიმე მათგანმა პირი ამოიკერა. Და თუ მართლა პანდემიის ბრალია ის, რომ ყველაფერი გაძვირდა და ადამიანებს შრომის შესაბამის ხელფასებს ვერ უხდიან, ეს დანგრეული სახლებიც და ამ ხალხის დახმარების თხოვნის იგნორირებაც პანდემიას მივაწეროთ. Სამართლებობა უნდა აღდგეს. ჩვენ დაზარალებულა და დაჩაგრულად არ უნდა ვწვიდეთ სოფლის მოსახლეობა თავს, როგორც კომპანიისგან, ასევე სახელმწიფოსგან. იმიტომ ჩვენ სახელმწიფო სრულფერდიანი მოქალაქეები ვართ. დავდივართ არჩევნებზე, ვიხდით გადასახადებს, ხო? და ეხლა ჩვენ გვჭირდება პირველად დავდექით აი ამის წინაშე, რომ გვჭირდება სახელმწიფოსგან დახმარება და უბრალოდ მათ უფლება არ აქვთ, რომ ჩვენ აი ასე მიგვაგდონ. Ქვეყნის პრემიერ-მინისტრი მადრიდში ვიზიტისთვის ემზადებოდა, როცა ეს ადამიანები პირს იკერავდნენ. Და რამდენ ადამიანს აუნაზღაურებდა დანგრეული სახლების ფას ამ ვიზიტის ხარჯები. Ან რამდენ ადამიანს დაეხმარებოდა ეს ფული, ვინც თავის დროზე სამსახური დაკარგა. Ან თუნდაც ერთ კოვიდ საწოლს ხომ მაინც ვიყიდით. Თუ ეს პანდემია უკვე უბრალოდ რაღაცების გაправების ობიექტად გადაიქცა. Თუ ამ ყველაფრის შემდეგ მაინც ვერ ამოიცანით ამ ხალხის გასაჭირი, მაშინ იქნებ ამ ხალხს ასწავლოთ, როგორ გადაანაწილო ხარჯები ისე, რომ თვიდან თვემდე ცოცხლები დარჩნენ. 17 და 68 თეთრია მაგალითად ჩემი დღიური ანაზღაურება. გადაიანგარიშეთ, აბა 24 დღეზე რამდენი გამოვა და მაგთან ხაში თუ შეიძლება ცხოვრება.